Terenti Granel, Rceul. Gazeta meotxe. Tsuxs Royali bagis makhloblat da modis gzidan sxivtakrebuli. Albat sadgat shors vigats naghlobda akats dardia gamepebuli. Tsuxs Royali meragats mtkiva davtovebt filis da tsaval dastan. Nakhot es fikri sanamde tsava. Nakhot es tanjva sanamde dastan. Tsukhare melodia. Tsukhareba naketsi gazapkhulze dagezebs. Shen sumanko bageze dabinavdnen lotsvebi. Saotsrebis landebi shen tsin glovas anteben rogorts brilliantebi saidullo tsnebit. Shuagamis vedreba samreklostan berdeba mogoneba phitrdeba sinanulis phardebshi. Surneleba villasi da etsema silaze rogorts lurchis sinaze da ikivlebs vardebshi. Akankalda armazi, unazesi gammaze, mosvenebas armazlebs kvirebis guguni, zlivs gadurchiam aprils, ver vasruleb danapirs, chvens tschorebas tanavars, shtantkavs, ghame ukuni. Ganshorebis tsamebshi chakrebian santlebi, dao momelandebi vit kuboshi mtsolare, Sasaplaos lodebtan çamotsvidnen potlebi mzeo argelodebi me parulat mtrtovare. Rotsa kari itseba gadvikcevi fikrebat, albat bevri ikneba imedevi karvashi mesmis khmaro ialis vit potlebi shliali miqvars me khetiali sheshlilivit khala. Tsukhareba naketsi gazapkhulze dagezebs shens umanko bageze dabinavdne lotsve. Bagia msilurjeshi shors samrekloa zarebi gachndeba chemi nugeshi da chemi tanamgzavrebi. Ağiyam silurjeshi da shors ugrani tqebi khian tvalebi kuchashi khian umzeo tqebi. Angelozi angelos sechira gzeli pergamenti galaktion tabits meshem gelodi gznobdi kae shans ros angelozis prtebi daesh. Ros angelozis ptevi daeshva me shen gelodi gvrtznovdi kaeshans. Mama shavi ghamia sadghats mgherian akhla dumili ar sheidreba da mamat shemi bednieria da mamat shemi Friedrich Nietzschea da ragatsas sotsazes tseria. Ես մի պասուխ ես գուլիս նիշնեպմա դա մամաչ եմի բետնի էրիա, դա մամաչ եմի Ֆրիդրիխ Նիցշե։ Միամ դեն ծամեվա սվիտվեն, դա չեմի սանտելից չակրա, խամ դեպա իստան մի վիտե, դա հլարույց իրավքնա, մեծիս պերոցնևիս տկևար, იქნება ალბათ საშველი მარტის და ქარების დღეა ბახში თამაშობენ ბავშვები ქარში თარეში გეყოფა მარტია და თითქოს ცივა მე დღეს მოვშორდი მეგობარს და ბაღის კუთხეში ვზივარ მე ამდენ წამებას ვითმენ და ჩემი სანთელი ჩაქრა ღამდება ვისთან მივიდე და ახლა არ ვიცი
მიზნო ხეტიალი. ეს შემოდგომა და ეს მინდორი მიხმობს უმიზნო ხეტიალისთვის მაღლა გაფრენა მე მოვინდომე, რადგან მიწაზე სული არ იცდის. შრება სისხლისგან გული აუზი და მიპყრობს ქუჩავით თაფლი ფუტკარს. თითქმის ყოველ დღე სასაფლაოზე ხვდები მათხოვარს და პროსტიტუტკას. ახლაც გარშემო მძიმე წამია, ახლაც ქარში ვარ, თავს ვერ უშველე და ვესალმები იმ ადამიანს, ვისაც ცრემლები ლოყას უსველებს. დამაგონდება ისე ვიზღამე, როცა მეძინა სანაგვე ყუთში, ახლა ქარია, პირი სარღანი და მოწყენილი ზის თუთი ყუში. შენ დედამიწა უფრო მაშინებ, როცა ოცნები ზეცარს მოვიარ, წმინდა ღმერთო, რად გამაჩინე, მე ხომ სიცოცხლე არ მითხოვია. ისევ მიწაზე ვარ მიჯაჭვული, სადღაც შიშია ვიღაც ფითრდება, მოვა ოდესმე ვინმე ტანჯული და ჩემ საფლავთან ის დაფიქრდება. და ასე ფიქრი უფრო ძნელია, როცა თვალები ნათელს უცდიან, ღმერთო ჩემს ირგვლივ რა სიბნელეა, ღმერთო ჩემს ირგვლივ რა ბოსია. პოეტი არის ყოველთვის ერთი, პოეტი არის ყოველთვის ღმერთი. პოეტი არის ყოველთვის გედი, მოვიდა ქარი, წავიდა ბედი. პოეტი არის პოეტი მხოლოდ და სიკვდილია პოეტის ბოლო. პოეტი არის ყოველთვის მარტო, პოეტი არის, პოეტი დარდობს. პოეტი არის ყოველთვის ერთი, პოეტი არის ყოველთვის ღმერთი. გალაქტიონი ხომ მდიდარია, ზარის სიონის კივის დარია. გალაქტიონი ხომ პოეტია, ზარის სიონის გულზე მეტია. გალაქტიონი ხომ ძვირფასია, გალაქტიონი მუდამასია. მიდის წამება ჩემი და უფრო გული მტკივა, ისევ მიწასთან ვრჩები, ისევ მიწაზე მივალ. გული ქარს უნდა მივცერა, სიჩუმია ირგვლივ, სურს გადავლახო სივრცე, მინდა გავექცე სიკვდილს. შენ სამარეში წევხარ, გველივით მიდის ნისლი და წამებიდან ეხლა მხოლოდ სიკვდილი მიხსნის. ქრიან დღეები ჩემი და უფრო გული მტკივა, ისევ მიწასთან ვრჩები, ისევ მიწას. განშორების შემდეგ ძვირფასო, ახლა მითხარი რა გსურს? მე შენ მომეცი უწინ პირობა, შენი გონებდი შორეულ წარსულს და როიალიც ჩვენზე ტიროდა. მიქროდა წამი თან და თანობით, სულის დაღუპვას გრძნობდი წინათაც. შენ განშორებას უფრო ნანობდი და თვალში თეთრი ცრემლი ბრწყინავდა. ნელა წყდებოდა ფოთლები ხეებს და სადღაც დუმდა ხე და ძარცული. შენი გონებდი გაფრენილ დღეებს და თვალწინ გედგა ჩვენი წარსული. ის არ ვიყავი რასაც ელოდი, ძვირფასო ახლა მითხარი რა გსურს? მე შეგამჩნიე იცრემლებოდი და როიალიც პიროდა წარსულს. ჩანდა ღრუბლისგან ცა გაძარცული, იდგა მიწასთან ღამე გვიანი. შენ მოგაგონდა ჩვენი წარსული და მომაჩერდი თვალცრემლიანი. ძვირფასო ახლა მითხარი რა გსურს? მე შენ მომეცი უწინ პიროდა, შენი გონებდი შორეულ წარსულს და როიალიც
ჩვენზე ტიროთ. ჩემი ფიქრები მხოლოდ შენ მოგდევს, ფრის ქარიშხალი მთები ახლო, მე შეიძლება ამაღა მოვხვდე და სიკვდილის წინ შენ ვეღარ გნახო. ცხოვრება ასე ვერ შემინახავს, მოვა დროდანე ისევ დავთხვევი, ახლაც მწყურია მე შენი ნახვა, ახლაც გიგონებ და მენატრები. მივდივარ მარტო და ფიქრია მხოლოდ, და მინდა დარდი გრიგალს გავაყოლო. მივდივარ მარტო და მიმაქვს ანთება, არ ვიცი რატომ ეს დღე არ ღამდება. მიმართვა დისადმი არ მშორდება მე უძილო ღამე, და მეხსენი ლაჟვარდების ცაო, მალე მოდი და მიშველე რამე, მალე მოდი ვიღუპები დაო. ცას მივაპყრობ შეწუხებულ თვალებს, შემიფარე მოწმენდილო ცაო, მალე მოდი, მალე მოდი, მალე, მალე მოდი ვიღუპები დაო. ყვავ გრიგალი და გრიგალთან შეხლა, რა სისურვებ უბედურო თავო, მე გეძახი შენ სადა ხარ ეხლა, ვიღუპები და შვიდობით დაო. უცდი სხვა ამინც, ახლა წამია ასეთი წამი კლავს ადამიანს, იქ ვიღაც დარბობს ისევის ხანა და შარშან ამ დროს მე იქ ვიყავი, შენ ქარი გეძებს მე ღვინო მღუპავს, და შუა დღესე კლავ მოიღრუბლა. უცდი სხვა ამინც, ახლა წამია ასეთი წამი სპობს ადამიანს, ცეცხლია გულზე რა ქვია ამას, ციხიდან უმზერ ბავშვების თამაშს. მივდივარ სადღაც დღეს მქონდა სიცხე, საღამო დადგა და წვიმას იწყებს. უცდი სხვა ამინც, ისევ დადიან ასეთი წამი კლავს ადამიანს. ლოცვა მთვარესთან, გლოვის ზარებით გამაქანებს თეთრი კარეტა, და ჩემი სული სამოთხეში მივა გოდებით. ზამთხის ვარდები და იმსხრევა ბაღის კარებთან, გლოვის ზარებით გამაქანებს თეთრი კარეტა, უშნო წარსული სიმახინჯე მივლის გარედან, საშინელებას მირაჟებით მე ველოდები, გლოვის ზარებით გამაქანებს თეთრი კარეტა, და ჩემი სული სამოთხეში მივა გოდებით. შენთან დაღალულ თვალებს მოვიტან, გრძნობ მწუხარებას მხოლოდ შენ ერთი, მე გამოედი ახალ ბინიდან და ისევ ნაცნობ ბაღში შევედი. საკმარისია რაც ვიგრძენ დღემდე, საკმარისია მე რაც ვიწვალე, ხონდა ვისვენე ცოტა ხნის შემდეგ, მე თითქოს სივრცე გამოვიდა. გზა სასახლიდან სასახლემდე. ირგვლივ სივრცეა მზიან დღეების, გარინდებული დგანან ხეები, და ჩუმი დღეა ახლო მღერია, ვინც ვიცნობს ყველა ბედნიერია. ცხოვრება ისევ წამება გახდა, ბაღიდან უმზერ ქაშვეთის საყდარს, და ზამთარია ფოთლები არჩანს, ის დღე წავიდა და ხსოვნა დარჩა, გულიდან ისევ სისხლი ქცევა და ირგვლივ ბაღის ლურჯი სივრცეა. კითხვა ასეთი, ყოფნის რაობა სევდა მეტია, მე დღესაც უნავლობ,
ეს ნიკოლოზის სასაფლაოა და ცირეკიძე მარხი ახლოს. სული თოვლია და ხორცი ლეში, ჩემი გონება ისევ საღია, დაფიქრებული მე ვზივარ მზეში, ირგვლივ მზე არის და ბალახია. და ნაზი ხმები შეწყდა სრულიად და გაღმა ჩნდება ღია ფანჯრები, ჩემთვის წამება სიხარულია და მიხარია, რომ ვიტანჯები. ფოთლები გაჩნდნენ, გაზაფხულია, ეს გული მოკლეს მტრებმა სრულიად. ღამია, ახლა ოთახში მივალ და შრომისაგან მკლავები მტკივა. ეს ღამეები თვალებს დაღლიან და თალი ჩემთვის სხვა სიმაღლეა. და მომდევს ლანდი და ფიქრი მკრთალი, იქ შეშლილივით იცინის ქალი. ეს გული მოკლეს მტრებმა სრულიად, ფოთლები გაჩნდნენ გაზაფხულია. სიმარტოვე, იმედი ასე გაქრა, დავრჩი სრულიად მარტო, დაო არ ვიცი რა ვქნა, დაო შენ ჩემზე დარდო. ისიც გაქრა ვინც მწამდა, დავრჩი სრულიად მარტო, დაო ვერ უძლებ ზამთარს ისევ გაზაფხულს მატრო. და მიღალატა ყველამ, დავრჩი სრულიად მარტო, ეს ღამე მიდის ნელა და მე გაზაფხულს მატრო. და ვიღუპები აგრე, დავრჩი სრულიად მარტო, სხვა იმედები გაქრნენ, მხოლოდ გაზაფხულს მატრო. პოეტი გალაქტიონ ტაბიძე. ეს გული დიდი მიმაქვს ხელებით, პოეტი მიდის საშინელებით. პოეტი მიდის საშინელებით, ეს გული დიდი მიმაქვს ხელებით. შორეული ყვავილები. მე უფსკრულთან მივედი, ყოფნა ისევ მომბეზრდა, ჩემი თეთრი იმედი დაიკარგა ოდესღაც, და ცხემლები ფერადი დარჩა ღამის უბეში, სადღაც მიდის ბარათი და ტვირთული ნუგეშით, ჩამორეკე ზარები და ქალწული აპირდა, ფიქრი ჩადგა ქარივით შემოდგომის ნაპირთან, ღამე ასე გაივლის და ლამდების სურვილთა, და ცისფერი ყვავილი გამოჩნდება სულიდან, მიდის ჩემი სინაზე, როგორც ნისლი დილების, და თბილისის წინაშე სამთელივით დილები. დღეს ფიქრი და ველი ქარს უკავია, დღეს რუსთაველის ქუჩას გავიარ. შენ გესმის კნესა და შენი ხრები, და ვიცი დღესაც მე დავიღლები. უწინ ოდესღაც შენ მაფასებდი ახლა, როდესაც დღეა ასეთი, ფიქრი და ველი ქარს უკავია, დღეს რუსთაველის ქუჩას გავიარ. ფრინველივით ვზივარ ღამის უბეში, თბილისია ერთადერთი ნუგეში. რა ვქნა დროა ამნაირი წვალების, მალე ტილს დაიწყებენ თვალები, შენთან ასე მოიქცევი აბარა, და ღრუბელმა ცაზემ თვარე დაფარა. თბილისია და წამება სავიტან, დღევანდელი მზიანი დღე წავიდა, ფრინველივით ვზივარ ღამის უბეში, თბილისია ერთადერთი ნუგეში. მოვა საღამო, როგორც წამება, შენ თუ მიშველი, მე რა ვქნა აბა, ოთახში ვზივარ, გარეთ ღამეა, მარტო არ ისევ და ქრება ლამპა.
ახლა როდესაც მე შენ გიგონებ, ახლა როდესაც ამოდის მთვარე, მე ვიმეორებ უფრო სტრიქონებს და ისევ თეთრი ღამეა გარეთ, ჭირდება სიტყვა, ვით წყალი თევზებს, არ ვიცი ასე რისთვის მექცევი, ახლა ღამეა და სინათლეზე მე გადავმალე ჩემი ლექსები. მოვა საღამო როგორც წამება, შენ თუ მიშველი მე რა ვქნა აბა, ოთახში ვზივარ გარეთ ღამეა, მარტო ვარ ისევ და ქრება ლამპა. დღეა წყალების დუმილი არის თეთრი ოცნების, ღამეა ქარის და საოცრების. ეს ფიქრი მივლის ქრიან თვალები, ღამეა წვიმის და გაწვალების. ეს დარგი ჩემი უფრო ვითები, ღამეა ცხენის და გარინდების. რა ვქნა ვარსებობ ევრძვი წამებას, ზდუმს ვარსკვლავების ზეცა მდიდარი, და მთვარიანი თეთრი ღამეა და მწუხარე ხმა ისმის გიტარის. ის იმედები გაქრნენ სრულიად, ცამაღალია და ცამძინარე, გარეთ ბავშვები შღიამულია და მიდის ღამე როგორც მდინარე. ის მოგონება გაქრა სრულიად, გულს დარდი დაღლის და ფოთოლს ქარი, გარეთ ბავშვები ჟღიამულია და ახლა შეწყდა სიმღერა ქალის. ყველა წავიდა, ჩემთან ვინ დარჩა, ჩემზე ყოველთვის დებიტირიან, ჩუმი ღამია ღრუბელი არ ჩანს, ელავს და ზეცა მოწმე. სონეტი. ფართო ქუჩებში დავივიწყეთ ნელი თამაში, წყრომით იკივლებს ჩემს ცხელტანში შენი სხეული, მაშინებს ყოფნა ყოფიქრებში გამოხვეული და მაგონდება აბრეშუმის თეთრი თამაში. ცემლი ფეთქებს დაბნელებულ ყუყა ზარმაში, მაღლა იწევს ყვითელ ფრთებით ნაზი ეული, დაბურულ ტყეში ჩუმად ივლის ლანდი გრძნეული, შავი წირვები ატირდება წითელ ნარმაში. ჩემი ოცნება შეირხევა როგორც ლერწამი და ცისკალთაში დაისვენებს სევდიან ძილით, უცხო ღამეში მოკრძალებით ჩვენ თითქოს სამი, ისევ ერთმანეთ დავშორდებით შორი მამძილით, როცა დადგება მოთენთილი თეთრი მაისი, ჩვენ შეგვაერთებს ელვარებით ნასი და ის. წვიმდა, წვიმდა, არ წვიმს, წვიმდა, უცებ შეწყდა, მოვალ, მოვალ აწი ისევ მოვალ შენთან, მოვალ, მოვალ აწი ისევ მოვალ შენთან, წვიმდა, წვიმდა, არ წვიმს, წვიმდა, უცებ შეწყდა. წვიმა გამეფთა, მე სად ვიქნები, ახლა ღამეა ღრმა და ფიქრების. როგორც წამებას ველი განთიაც, ახლა ღამეა შუქიანთია, ძიმე წამია, მე რა ვქნა სულო, ახლა ღამეა და მე ვლოცულობ. დღეა გოდების ეს დღეს ჩაივის და ველოდები, ახლა სამივნის, ეს ფიქრი მიპყრობს, მე შენ მღუპავდი, დღეს მინდა ვიყო თავისუფალი. ვამჩნევ უსაზღრო სივრცეა სულში და სადღაც წყარო გამოდის ტყიდან, მთელი დღე მკვდარი ვიყავი გუშინ, მკვდარივით მივალ ძვირფასო დღესაც.
დაიფანტა და ყოველთვის გულში წყალი შხიალი და სკრიპტის ქნესა მთელი დღე მკვდარი ვიყავი გულში მკვდარი ვითმივალ ძვირფასო დღესაც დაბრუნება ახლა ვერ კვევი და ვიცი ვინ ვარ ახლა ქარები სულში მღერიან ამ კლდეზე ევჯერ წამოვწოლილ ვარ აქ ბევრი ლექსი დამწერია გაღმა დამდგარა ხე ათიოდე და იმედებით ჩემთან არიან და სადაც უწიმე დავდიოდი ახლა იქ მხოლოდ ცივი ქარია ცაზე ღუბლები ნელა მიდიან მე ვდგავარ მთაზე და მიხარია უწინ მზის სითბო სადაც მიგრძვნია ახლა იქ მხოლოდ ცივი ქარია ახლა ვერ კვევი და ვიცი ვინ ვარ ახლა ქარები სულში მღერიან ამ კლდეზე ბევრჯერ წამოვწოლილ ვარ აქ ბევრი ლექსი დამიწერია რატომ ჯულია მართლა პოეტი ცხემლიანია მისი თვალები დიდი ხანია მე რომ მოვედი დიდი ხანია კაცზე წვალები ყოველი წამი ბოლოს მიმატებს და სოველია ციხის ფანჯრები დიდი ხანია რაც და რაც ვიტანჯები სოფლიდან თბილისი მე ისევ ძალას ვიკრებ დილისთვის და ანგელოზი ჩემ სულში ცხოვრობს რა ვქნა დღეს მინდა ვნახო თბილისი ვნახო თბილისი და მე უცხოვოს მზის ნაპერწკალი ეშვება ციდან მოდი შუა დღე როგორც ამთება ისევ თბილისის შუქი მიზიდავს ისევ თბილისის ცამე ნატრება მზიანი დღეა მე ჩინარს უმზერ სოფელ სიჩუმის დემონი იცავს მალე მოკვდები და ვიცი გულზე რომ დამაყრიან თბილისის მიწას ისევ დავღონდი არ ვიცი რათა ავადმყოფობის შემდეგ მე გავხდი მე ვხედავ ქათმებს აგერზის კატაც ამ დროს ეზოში შემოდის ნავთი ქუჩიდან ისევ ისმის ხმაური ცისფერი მტრედი მიფრინავს გზაზე ნაწვიმარია ეს სინდაური სულ მიწას ჩიჩქნის და მარცვალს ეძებს გული ისია გული ასია მე დაბრუნება შემიძლია ეს ყველაფერი სიძვირფასია ეს ყველაფერი მხოლოდ ნისლია გული ისია გული ასია და გული დნება როგორც სამფერი ალბათ იქნება სხვა დაფასება და სხვა ფიქრების კორიანტელი გული ისია გული ასია გულის გარეშე რა შემიძლია ეს ყველაფერი სილამაზია ეს ყველაფერი მხოლოდ მე მივდიოდი ქალი მღეროდა და სიცოცხლეზე უფრო ვნაღლობდი მთვარეზე ციდან მტკვარს უცქეროდა როცა მადათოვს მივახლობდი ცეიდან გაჩნდა ასეთი სევდა როდის ელავდა ჩემს წინ სანთელი იდგა საღამო და მე მომსდევდა შავი ფიქრების კორი მე სიმშვიდისთვის უფრო კუდებოდი და ჩემზე ბევრი ლეგენდა ითქვა მაშინ დაღლილი შინ ბრუნდებოდი და ოთხ შაბათი საღამო იდგა მე მივდიოდი ქალი მღეროდა და სიცოცხლეზე უფრო ვნაღლობდი მთვარე ზეციდან მტკვარს უცქეროდა როცა მადათობს მიუა გული მტკივა და ოცნებას მივსდევ
როდისიყოცა ასეთი მუქი შენი თვალი მაფიქრებდა ისე როგორც დღისი თანთებული შუქი და გადიანეს დღეები წმინდა და ვერება ხომ მოელის მზესაც პირველი ბილიკის დასასრული მეორე ბილიკის დასაწყისი ახლა წადით სიმარტოვე მინდა ახლა ვუმზერ დამშვიდებულზეცას ვიცი მე შენ გამიწიე მტრობა მაინც მოხვალ და საყვედურს მეტყვი ისევ ვეძებ მარადი უყოფას სიკვდილია სიცოცხლეზე მეტი გული მტკივა და ოცნებას მივსდევ როდის იყოც ასეთი მუქი შენი თვალი მაფიქრებდა ისე როგორც დღისი ანთებული შუქი შენ მიდიოდი ნისლიან გზაზე და კანკალებდა რტოები ვაზის გველივით გდევდა ცრემლების ზღვაზე მკვდარი დღეების ცისფერი ხაზი ეს იყო დარდი სულის დაღალვა და სისხლიანი ბედი ქრისტესი ცოდვილ დასავით მიგაჩნდა ალბათ სიჩუმე თეთრი და უწმინდესი ესმოდა ზარის ხმა უდაბნოდან და გაწვალებდა თოვლი და ქარი ძველი დღეები შენ წინ ჩნდებოდა როგორც ლამდები გონი გარშემო მტრები დადიან ტკივილს ყოველთვის შველის წამალი ღამე გათავდა განთიადია ეზოს კარებთან ყივის მამალი სკრიპტის ხმა გვიან შეწყდა გოდებით შუაღამეა ვკეტავა მკარებს შუაღამეა ტერს ველოდები და ჩემს ოთახში შიშით ვკანკალებ ოქტომბერია და ოდნავ ცივა გაქრნენ ზაფხულის დღეთა გუნდები ახლა საკუთარ ოთახში ვზივარ ახლა საკუთარ თავს უბრუნდები მგონი გარშემო მტრები დადიან ტკივილს ყოველთვის შველის წამალი ღამე გათავდა განთიადია ეზოს კარებთან ყივის მამალი იდუმალი ქალი ლენორა ძიმე ქარები გარეთ კვნესიან დღემდე ოცნება სივრცე მეგონა რა ძვირფასია ეს პოეზია და იდუმალი ქალი ლენორა მიყვარს ეს ვარდი მიყვარს ეს სია ფიქრებს ფიქრები გადაეკონა რა ძვირფასია ეს პოეზია და იდუმალი ქალი ლენორა გულს გრიგალები შემოესია დღემდე ოცნება სივრცე მეგონა რა ძვირფასია ეს პოეზია და იდუმალი ქალი ლენორა წმინდა კვირა რად შრება სისხლი რას ვფიქრობ ხშირად ეს წმინდა ნისლი ეს წმინდა კვირა ეს წმინდა ნისლი ეს წმინდა კვირა რა ჩხება სისხლი რას ვფიქრობ ხშირად კვლავ ვზდუნვარ ახლა მე როგორც მკვდარი კიდევ რამდენ ხანს იქნება ქარი სინათლე გაქრა და ისმის ხმები მოედი მაგრამ აქ დამხვდნენ სხვები შორეულს მივსდევ და შენთან არ ვარ და გული ისევ წამართვა ქარმა და ვიცი დღემდე რას ნიშნავს წუთი მე წვიმის შემდეგ მთელი დღე ვწუხდი და იქაც თურმე ტირო და ბავშვი რა უყო თურმე მიწაზე დავრჩი კვლავ ვზდუნვარ ახლა მე როგორც მკვდარი კიდევ რამდენ ხანს გასტანს ეს ქარი
დგავარ ქვეყნის წინ როგორც მლოცველი, ვითმენ წამებას სხვაგვარ დროსველი. ჩემი ფიქრები ზეცა სულიან სხეული უკვე დაღალულია, და მოვა ღამე გლოვის ნიშანი, მალე გაივლის ეს ქარიშხალი. გულია ისევ მსოფლიოს ღერძი, თანამედროვე ცხოვრება მებრძვის, შორს იძირება რაღაც საგანი, არც იმედი, არც გასაქანი. ვდგავარ ქვეყნის წინ როგორც მლოცველი, ვითმენ წამებას სხვაგვარ დროსველი. ღამე ვაკეში, ღამეა შავი და გულსაკლავი, ნანოფეს ცრემლი რომაერ დავმალე, ფანჯრიდან მოშანს ხუთი ვარსკვლავი და გაღმაყივის ორი მამალი. ღამე ავწევარ ფიქრში გართული, კედელთან ვიღაც მოხუცი გმინავს, გზაში ძაღლივით ღმუის მავთული და ღამის ქარი აწვალებს მინას. ღამეა შავი და ჩნდება დარდი, გულიდან ისევ ამოდის კუნესა, ოთახში თეთრი სიჩუმე დადის, სიჩუმე დადის როგორც პრინცესა. ამაღამ თვალებს ძილი არ უნდა, მოდის სახალი ფიქრების წყება, ქარი წავიდა, ისევ დაბრუნდა, ისევ გაისმა ძაღლების ყეფა. ცოცხალი დავრჩი, ცოცხალი არ ვარ, ყოველთვის ბავშვი წამიღო ქარმა. ცოცხალი დავრჩი, ცოცხალი არ ვარ, სეირნულ ბაღში წამიღო ქარმა. ვიგონებს სოფელს და განლილ წამებს, მაღლა მთვარეა, ელავს ცა უდრო, ძვირფასო ტირი და ყოველ ღამე ვიღაც უხილავ ქალთან საუბრობ. ვიგონებს სოფელს და განვლილ წამებს, გადამაფარე მე შენი კალთა, არ მეძინება და ყოველ ღამე საუბრობ, ვიღაც უხილავ ქალთა. ვიგონებს სოფელს და განვლილ წამებს, და ეს გონება გრძნობებს დანებდა, ძვირფასო ტირი და ყოველ ღამე საუბრობ, ვიღაც მარსიანებს. ღამეა ცრიან წვიმის წვეთები, ღმერთო შველას გთხოვდა გევედრები. ცა ძვირფასია თვალი თუ მოვკარ, სიცოცხლე მინდა ღმერთო ნუ მომკლა, და სადღაც ქალი მიდის ბაღისკენ ღმერთო, ცოტა ხნის ყოფნა მაღირსე. ღამეა ცრიან წვიმის წვეთები, ღმერთო შველას გთხოვდა გევედრები. შენც ქარიშხალს დანებდი, ჩემთან იქნები ალბათ, თქვა პერენტი გრანელი და ჩაიარა ქალმა. მე სიცოცხლეზე ვდარდობ აპრილის თვეა ცხელა, მივალ ქუჩაში მარტო და ნაცნობია ყველა. მოდის ახალი ფიქრთა კრებული, მე ვერ ვიპოვი ნამდვილ მეგობარს, მივდივარ ნელა გაჩუმებული და ქარი მიწევს წინააღმდეგობას. ეს ჩემი სული მან ვერ გაიგო, მაინც დღეები ასე მიქრიან, მე ახლა ისეთ რამეზე ვფიქრობ, რაზედაც არვის არ უფიქრია. დაო შენ სახელს მუდამ დავიცავ, ისევ გამოჩნდნენ ფიქრის ნავები, მთვარე ანათებს ჩვენს დედამიწას და ციმციმებენ შორს ვარსკვლავები. შენი სახელი ისევ ახსენე და მწვერვალიდან ისევ დავეშვი, ასეთ ღამეში რა მომასვენებს, რა დამაძინებს ასეთ ღამეში. ფარული ვედრება. სევდიან სარკეში და უცხო ღამიდან, სამთრევით მისდევენ ყვავები ამ აპრილს, პოეტს გარინდებულს როგორც პირამიდას, ზარების ტირილში გრიგალი გამაფრენს,
გუმბათებს აკილებს ხატების ანთება, ჰაერში ირხევა ფრთებიან გელოზების, სამრეკლოს წუხილი რომ გაიფანტება ტაძარში შევდივარ წუხარი ლოცვებით. ჩემ ცოდვილ სავანეს ქაოსი ედება, თითქოს ვარ სიზმარში დაირგვლივ ქვებია, წლექიან ფერებით ბაღებში თენდება, ჩემს ვიწრო ოთახში წამები ქრებიან. ჯვარებთან გაივლის ფარული ვედრება, წირვებით წამიღებს წამების მწვერვალი, ვარდისფერ სარკეში სურვილი ბერდება, მთვარესთან ჩამოწვა უვნებო ფერვალი. მე ჩუმი მივყვები ლანდების ასეულს, ღამე უდაბნოა, ვნება კოშმარია, ქუჩაში მცხოვრებს და სახლიდან გაქცეულს შემინდე, შემინდე წმიდაო მარია. ასეთი წყრომა და ციხის არე და თვეა რომ ვარ თბილისის გარეთ, ღამე იწყება მოდის ივნისი, დამა ვიწყდება თითქოს თბილისი. ხალხი, წუხარე ბაღის დღეები კრული, ქართველი ხალხის სპეტაკის სული, ქართველი ხალხის სპეტაკი გული, წუხარე ბაღის დღეები კრული. სიკვდილის შემდეგ დადგება ზამთარი, მოკვდები ღამით გათენებისას, როდესაც გარეთ იქნება ზამთრის გაციებული მთვარე და ყინვა. სიკვდილის წინ მომაგონდება თბილისის ღამეები და ჩემი უნაზესი და, ეს ორი შეერთებული კოცონი, რომელიც წვავდა მე ყოველთვის. ასე გათავდება სინათლე, გაქრებიან მოგონების წამები, გადავეცემი სიკვდილის მდუმარე ხელებს. ჩემი წამებულის ხეული შეუერთდება მსოფლიო ელემენტებს და მე ვიგრძნობ უმაღლეს მოსვენებას. ჩემი კუბო იქნება სადა და პროცესია უცხრემლო. მე დამასაფლავებენ შუადღის ორ საათზე თბილისის ახლო. ჩემი დაკრძალვის დღეს აიშრებიან ფერადი ღუბლები და ამოვარდება შორეული გრიგალი. ბალდახინი, რომელიც წაიღებს ჩემ ცხედარს, იქნება თეთრი და მოძველებული. პანაშვიდს გადამიხდის ვინმე უბრალო მღვდელი, რომელსაც არ ექნება წაკითხული ჩემი სისხლიანი წიგნი მემენტო მორი. არ შემეცოდები მღვდელს, რომელსაც არ ეცოდინება ჩემი დაფერფლილი სულის ისტორია. მხოლოდ ცხედართან დგომ პოეტებს მოაგონდებათ ჩემს დანისლულ ლექსებიდან სტრიქონები. მოვა უიმედობა, პანაშვიდი გათავდება ქარში, ჩემ ცხედარს ნელა ჩაუშვებენ სამარეში და პირველ მიწას სახეზე მომაყრის ვინმე უხეში მესაფლავე. კუბოსფიცარზე შეწყდება უკანასკნელი გუგუნი მიწის და ქვების, პროცესია დაიშლება, მე და სიჩუმე დავრჩებით მარტო. გზაში ისაუბრებენ ჩემზე, დაღამდება, მე შემეშინდება მარტო სასაფლაოზე ღამით, დავტოვებ კუბოს და ტანშიშველი გამოიქცევი სამარიდან და გიშივით ვიკივლებ, რომ მომეშველონ, რომ დამიფარონ, არავინ იქნება ჩემი მხსნელი, ისევ დავეცემი, თავს ვიგრძნობ სამარეში და კვლავ მივეცემი ძილს და უსრულებელს. ნათელივით თავზე დამადგება ჩემი განუყრელი და სიჩუმე.
თეთრად და სუდრულ იქნება მთელი ქვეყანა. ის სოფელი სადაც მე დავიბადე და ემსგავსება უდაბნოს, გაივლი ზამთარი წვიმით და ქარებით, დადგებიან გაზაფხულის დღეები, შეიფოთლება სასაფლაო. კვირა დილით, როდესაც ყველა მლოცველისათვის დაიღება ეკლესიის კარები, ჩემ საფლავთან დაფიქრებული, მოვა ვინმე ქალი, მოიგონებს ჩემს დამწვარ სახეს, მოიგონებს ჩემს წამებას და შევეცოდები. ასე გაივლიან საუკუნეები. ჩემ საფლავს დაადგება მზე შორეულ რიცხვის. ჩემს მიერ უხილავ საღამოს ბინდი დაფარავს მივიწყებულ ლოდებს და ჩემი საფლავიც შეიმოსება სიბნელით. წამოვა წვიმა ქარიშხალი და მოწყენილ საფლავზე დამაყრის ყვითელ ფოთლებს. ასე დროთა შავი წვეთებით და ხავსდება ჩემი სამარე, ზედ წამოიზრდება ბალახი. ზაფხულში საღამო დროს ჩემ საფლავს ჩაულიან თეთრად გამოწყობილი ქალები, შორს სარკესთან უცნობი თითები დაუკრავენ როიალს. დილადრიან უიმედო თიკივლებენ ორთქმავლები, მოვა კვირა დღე და ჩემ სახლოს დარეკავენ ზარებს, აანთებენ სანთლებს, დაიღლებიან ხელაპყრობილი მლოცველები, წირვა გათავდება. საყდარს დაკეტავენ, ხატები დამწყდეულ ტუსაღებივით დარჩებიან შიგ და სასაფლაოს ჩხავილით გადაუფრენ ზყვავი. გაქრება თვალები, რომელზედაც ესვენა თბილისის ღამეები მძიმე ლოდებით, და ჩემი სამარის სამუდამო დარაჯი იქნება ჩემი უნაზესი და სიჩუმე. რამწუხარია ეს პოეზია და ეს მიდამო რაგულ საკლავი. ქვეყანას უკვე ბინდი ეწვია, ცაზე აენთო ორი ვარსკვლავი. ღამდება, მთვარე გვიან ამოვა, თანაც ღრუბლები ცაზე ირევა, ზარის ხმა მესმის და საღამოა, ზარის ხმა სადღაც შორს იძირება. ახლა ცხოვრებას ვიღებ სრულიად და ცისფერ ქვეყნის მზერა ვიწამე, ნელა ღამდება, მზე ჩასულია და მოქანცული წევარ მიწაზე. რამწუხარია ეს პოეზია და ეს მიდამო რაგულ საკლავი. ქვეყანას უკვე ბინდი ეწვია, ცაზე აენთო ორი ვარსკვლავი. სიზმარი. თითქოს ნისლია, არაფერს ვხედავ, და თითქოს მქონდა შავი ნიღაბი, და მიცვალებულს ვხედავ მე დედას და მეკითხება, შენ სად იყავი? იყო და გაქრა შავი ნიღაბი, ჩამოწვა ნისლი, არაფერს ვხედავ, მას უპასუხე, მე სად ვიყავი და სადღაც ნელა მივყავარ დედას. მინდა ეს სამი რომ მოვითმინო, რომ ხელში მქონდეს იმედი საჭე, შვილო მითხარი, რატომ სამღვინოს, ანდა ერთით ვერ ადმოგისაჭეს. და ბოლოს უცებ წამიღო ნისლმა
და თითქოს შევა მე არ მეღირსა. ეს იყო წუხელ რომ და მე სიზმა და დილას უცებ გამომეღვიძა. ისკუდება მაგრამ რჩება გენია ბევრი დღე გაქრა წინ რამდენი. შენსკენ მოქრიან ეს ჩემი გზები და ვხედავ ფოთლებს ბახში დაფენილს. მე მიყვარს ჩემი კარგი ლექსები, იყოს ლექსები სხვა არაფერი. მდუმარე საყდარს ნელა ჩაული, მღალავს დღეებისგან მეორება. არ არის დიდი დანაშაული თუ ვერ მოვაწყვე ჩემი ცხოვრება. ძირფასო კარგი საქმეა ეხლა ჩემ სხეულიდან თუ დარჩა ფერფლი. არ უნდა ფიქრი, პირველი მე ვარ, მე პოეზიის უმანკო მსხვერპლი. დღეთა სიმძიმე ჩემ გულს აჩნია და ვხედავ ფოთლებს ბახში დაფენილს. ლექსების გარდა რა გამაჩნია, იყოს ლექსები სხვა არაფერი. განშორების ლოდები. ათოვნილი სავანე თან სურვილი გვიანი, რჩება ოდნავ და სანანი ეს დღეები მზიანი. მალე გავა ზამთარი მგონი ვნახავ გაზაფხულს, ღამეს წოვს როგორც აფთარი სულს ლექსებში დამარხულს. და სიზმრების მორევი ჩემთან მოდის გოდებით, ძიმია განშორების თოვლიანი ლოდები. ლენორა წმინდა, ლენორა ერთი, ლენორა მინდა, ლენორა ღმერთი. ლენორა მოდის და მოაქვს კუბო, ლენორა ლოდი ჩემია უფრო. ლენორა მინდა, ლენორა ფიქრი, ლენორა წმინდა, ლენორა ნიქრის, ლენორა მოდის, ლენორა მოვა, ლენორა ლოდი, ლენორა გლოვა, ლენორა სხვებთან, ლენორა მარტო, ლენორა სევდა, ლენორა დარდობს, ლენორამ დატოვა ოთახი ჩემი, ლენორა მარტოა, ლენორა ცრემლი, ლენორა წმინდა, ლენორა ერთი, ლენორა მინდა, ლენორა ღმერთი. სადღაც შორს ნაპრალს ნისლი ეწვია, მე დავასვენე ბახში თვალები, ქრიან ფიქრები და პოეზია რა არის გარდა იდუმალების. სადღაც შორს ნაპრალს ნისლი ეწვია, მივდივარ თბილის ვტოვებ დროებით, ქრიან ფიქრები და პოეზია რა არის გარდა უსაზღვროების. სადღაც შორს ნაპრალს ნისლი ეწვია, ძვირფასო ჩემ გულ შენ არ იცნობდი, ქრიან ფიქრები და პოეზია რა არის გარდა მარადისობის. სადღაც შორს ნაპრალს ნისლი ეწვია, მე დავასვენე ბახში თვალები, ქრიან ფიქრები და პოეზია რა არის გარდა იდუმალების. ეს ღრუბლიანი დღე ფარულია, სადღაც ქარი ქრის, სადღაც მოთოლა, და ახლა ჩემთვის სიხარულია, რომ სიყვითლია და შემოდგომა. ნება მომეცით, რასაც ჩავიდენ, ამის მოწამე მხოლოდ გულია. ახლა არ ვიცი, საით წავიდე, როდესაც ირგვლივ ღრმა უფსკოვია. და საუბრობენ ჩემზე კაცები და ბევრს, ენატრება ჩემი გაცნობა,
თითქოს გაფრინდა დღე ახტაცების, თითქოს გაფრინდა ახალგაზრდობა. ჯეკი დღეა და ძაღლი ისვენებს ჯერ კი, ისვენებს იგი და თანაც ნაღლობს. Roz dağamdeba mohutsi Jeki megobarivit daçveba akhlos. Ez zagli khshirat katsi mgonia, albat mas tanjavs fikrebis tsqeba. Jeki zlieri khmis patronia, stums umisezot aritsis qeba. Dağamebi mas sardaglian daverda, shvebas is agarenis. Ჯეკი პატარა თეთრი ძაღლია, ყავს მეგობარი და საყვარელი. ალბათ მას ახსოვს ლანდი კანეჩის, იცის დუმილი და შეწუხება. წუხელ ქარიან შუაღამეში ჯეკმა ვიღაცას დიდხანს უყეფა. ბედნიერ დღეებს იგი არელის, ალბათ სიხარულს გრძნობს გიტარაში. ახლა ჯეკია ჩემი მფარველი, ახლა ჯეკია ჩემი დარაჯი. ქარში დაკარგვა ისევ მწყურია, ეს ღამე რაღაც უცნაურია. ცის მდუმარება იგრძნეს ქუჩებმა, აქ ბრწყინავს სევდა, იქ სიურჯია. მოქალაქენი ნელა მიდიან, ირგვლივ დუმილი და სიმშვიდია. მთვარე წავიდა, ღამე შავია, აქ ვარ მიწაზე, იქ ვარ სკლავია. ჩემთვის პოეტი მხოლოდ გულია, სადღაც სიბნელე და უფსკრულია. წევარ ქუჩებში სხვები დადიან და როგორც ლექსი ცა მარადია. Karşı da kargva isem tsquria, ez ghame ragats utsnauria. Rva ivnisia tskhela, otsnebadis tsamde, minda movshorde qvelas, minda gavikts'es sadme. Jer kidev dzala shemtsevs vigrzno dumili vardis. Холод шен пикроб чемзе, ици расквия дарди. Исел мицастан дгевар минда гавиде велзе, исел мзияни дгея исел сихарул сведзеб, ави сизмари внахен гония гушин дилиц, ага рекнеба сахе ахла учем от вилиц. От снебадис цамде, внаноб амнаир дгеши, და ყაჩაღივით სადმე დავიმალები ტყეში. დადგა მინდი ცუდი და მე ისევ აქ ვარ. ეს დღე არ ყოფნა სუდრის და მე ვამბობ რა ვქნა. იცი მაისი გაქრა ჩანს ცისფერი მხარე. Sinamdüleşi akvar da sizmarşi garet. Meravkna, sigudils tu eravctebi, karmahets toti gada uznika, da arsenalis jaris katsebi mesmis ukraven ahla musikas. Gaivlis grznova rogort santeba, მოვედი ისევ დამაგვიანდა, შემოდგომის დღე ნელა ღამდება, მე კი მიყვები რკინის ლიანდაც. ხმები ისმოდა, ხმები დადუმდნენ, სურვილი მქონდა წუხელ ძილისა, მინდა თბილისში სულ არ დავბრუნდე, მინდა ბოლომდე გავყვე რკინის გზას. Suli samnair ghelvas rakhvia, dgeba natheli isev zenaris. Shors midis mtkvari, dzirs khalakhia, da maghla isev dgas arsenali.
Merakna sigdins tu eravtstebi karmahes toti gadauznika da arsenalis jaris katsebi mesmis ukraven akhla musikas. Akhla tsvigoneb megobris saplavs da sichumia akats da ikats. Akhla ghamia მევწევარ დაბლა და მაღლა ვიღაც ატირებს სკრიპტას და ჩემი ლექსი შეღება სისხლმა აბრწყინვალია ცა იქაური და ოთახიდან მესმის ფეხის ხმა და ოთახიდან მესმის ხმაური მეოთხე კასეტის დასასრული.